კარაკა ჩატარდა დიდი ოდენობით ფული და დოკუმენტაცია ტკოილია რა. რა არის ფული პროკურატურაში? დაჭერილია თუ სად არის ახლა ირაკლი არ არის ღარიბაშვილი? დაჭერილი, თბილისში არის. სახლშია ახლა? მის საცხოვრებელ სახლში იმყოფება? აქ იმყოფება მოსაშვილზე. დღეს ჩხრეკა იყო მის სახლში? ერთი წუთით ისე კიდე გითხრათ. გავიგე ხმარო, ის არისო, სცემესო რა. ჟურნალისტი სცემესო. არა, ეხლა ჩემს ოპერატორს, ჩემი ოპერატორი არ ამოუშვით. მე ვიყავი მეოთხე სართულზე და გამოიჭირეს პირველ თუ მეორე სართულზე და გამოაგდეთ ჩემი ოპერატორი. ამაზე სრულ პასუხისმგებლობას ვიღებ და კადრებიც გავრცელდება ცოტა ხანში. ცოტა უკან გაწიეთ რა. კაი, უკან გაიწიეთ. სად არის მაშინ? ერთი წუთი. ის არის თუ არა? მოდი ჯერ ის თქვით, რომ თქვენთვის არავის არ უცემიო. მე ვიყავი. აბა რა რას ნიშნავს? არა, თქვენთან ერთად სხვა დაცვის თანამშრომლებიც იდგნენ და ფიზიკურად იძლავდნენ ჩემს ოპერატორზე. არ ყოფილა. ამ კადრებს აუცილებლად ვაჩვენებთ საზოგადოებას, მაგრამ გვითხარით ახლა ირაკლი ღარიბაშვილი სად იმყოფება? თბილისში არისო? სახლში არის ახლა აქ არის? და თქვენ ჟურნალისტზე არავის არ უძალადია. თბილისში სად არის? ძალადობთ თქვენ. ანუ ახლა აქ არის მოსაშვილზე? საკუთარ სახლში. მის საცხოვრებელ სახლშია მოსაშვილზე, გვითხარით თუ შეიძლება. გაიგე? არ შეიძლება რა, ესეთი ტყუილები და ჟურნალისტის ცემე და დაკითხვაზეა და ტყუილი არის რა. დაკითხვაზე არ არის? არ იმიტომ რომ საგამოძიებო მოქმედებები სუსთან ერთად ჩატარდა, პროკურატურასთან ერთად სუსმაც ჩაატარა და არ არის თქვენი საქმე, ყველაფერს გაიგებთ. არა, გავიგებთ რას ნიშნავს? გვითხარით, ნახეთ, გენერალურმა პროკურორმა გაავრცელა ოფიციალური ინფორმაცია, გვაინტერესებს თქვენგან დეტალები. გვითხარით რა. ჩხრეკაზე ვინ იყო მოსული? ანუ ახლა სახლში არ არის. ესე გავიგო თქვენი პასუხიდან, რომ ახლა სახლში არ არის. ტყუილს მოეუბნებით ხალხს. ამიტომ გეკითხებით, ჩვენებაზეა ახლა ჩვენების მისაცემა, სუსშია, პროკურატურაშია თუ სადაა? დაგლაპარაკებოდით რა. ირაკლი ღარიბაშვილზე გვაინტერესებს. გიპასუხებენ შესაბამის უწყებებში. დაკავებულია ირაკლი ღარიბაშვილი? შესაბამის უწყებაში გიპასუხებენ ყველაფერზე. თქვენ ხომ ამბობთ, რომ არის თბილისში, კონკრეტულად სად იმყოფება, რა ლოკაციაზეა? დაცული არის ძალიან კარგად არის. არ არის დაკავებული, ანუ? დაკავებული. არ გამოკითხვაზე თუ იყო ეს მაინც გითხარით.